საქართველოს განათლების მინისტრმა თამარ სანიკიძემ ზოგადი პროფესიული და უმაღლესი განათლების კუთხით განსახორციელებელ გეგმებზე ისაუბრა. მისი თქმით 2014 წლის გაზაფხულზე განათლების სისტემის ერთიან სტრატეგიაზე მუშაობა დასრულდება. მინისტრი ამბობს, რომ გადაიხედება პირველკლასელთა ასაკის საკითხი, ასევე სასწავლო წლის ხანგრძლივობა. შემცირდება კლასში მოსწავლეთა რაოდენობა. მისი ინფორმაციით, უსაფრთხო სკოლის ფარგლებში სკოლის ექიმის სტანდარტი დამკვიდრდება. დაგეგმილია 5 ახალი სკოლის მშენებლობაც. მინისტრის თქმით, სამინისტრო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეებისათვის ხელსაყრელი პირობების შექმნას გეგმავს. რაც შეეხება პროფესიულ განათლებას, სახელმწიფო და კერძო პროფესიულ სასწავლებლებში 14 მილიონი დოლარის ინვესტირება იგეგმება. უმაღლესი განათლების კუთხით 30 მილიონი დოლარი ზუსტდა საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ტექნოლოგიების განვითარებას მოხმარდება. აღნიშნული 10 წლეულის გამოწვევის ფონდის ფარგლებში განხორციელდება. 2014 წელი განათლების სისტემისათვის კონსოლიდაციის წელი იქნება. ქვედარგში ქონდა განათლების სისტემის ერთიანი სტრატეგია 2014-2024 წლებისათვის, რომელზეც მუშაობა 2013 წელს დაიწყეთ. სტრატეგიაზე მუშაობის დასრულება იგეგმება 2014 წლის გაზაფხულზე. დასრულდა სახელმძღვანელოების სტანდარტზე მუშაობა, რის შედეგადაც მოიხსნება პრობლემები წიგნისა და ფურცლის ხარისხთან, წონასთან და შრიფტთან დაკავშირებით. გაგრძელდება მასწავლებლების სხვადასხვა რესურსებით უზრუნველყოფა. სამინისტროს ვებგვერდზე უკვე ატვირთულია და ხელმისაწვდომია მასწავლებელთა დამხმარე სახელმძღვანელოები და წელსაც იგეგმება ამ სახელმძღვანელოების გამრავალფეროვნება.